ამაზი დიდი კუთხის მღვდელმთავარი ისე გალაღდა, ისე არ მინდა შევაფასო, იმიტომ რომ მე იმაზე უარესი გამოვალ, რომ პატრიარქი უდიერად მოიხსენია და თქვა, რომ ის აღარ წარმოადგენს მის თვალში წყემს კეთილს. ეს ძალიან დიდი პრობლემა. ამით საკუთარი თავი დააშორა მან ეკლესიას და ვინც მას დაუჯერებს, ისინიც დააშორა დედა ეკლესიას. თუ ეს დროზე არ მოგვარდა ეს საკითხი, აუცილებლად დიდი პრობლემები იქნება, იმიტომ რომ ის ისეთი რეგიონის წარმომადგენელია, რომელი რეგიონით ჩვენ ძალიან გვიყვარდა, ვიქრობ, ძალიან საჭირო ბოროტო საკითხია. აი ამ სამწუხაროა, რომ მას რამოდენიმე მღვდელმთავარი დაუპირისპირდა და ისეთი ტელევიზიები, როგორიც არის რუსთავი 2, იმედი, აი აქ შუქდება მათი პოლემიკა მაპატიე და ქუჩის ბიჭების დონეზე, უდიერი სიტყვებით და დამამცირებელი არგუმენტებით. ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს მრევლზე და იმ ადამიანებზე, ვინც აპირებდა ეკლესიაში მოსვლას. მე არ განვიკითხავ არავის, მაგრამ ჩვენ ვილოცოთ, რომ გონს მოეგოს ეს ეპისკოპოსი, შეინანოს, როგორც წესია, არავინ არ არის დაზღვეული შეცდომებისაგან, იუდას შეცდა და ნახეთ რა დაემართა და გამორიცხული არ არის, რომ რომელიმე მღვდელმთავარი შეცდეს. არავის არ გეგონოთ, რომ დაზღვეული ვინმე ვართ ამ შეცდომებისაგან და გთხოვთ, რომ ილოცოთ განსაკუთრებით. განკითხვა ძალიან ადვილია, ლოცვა ძალიან ძნელია. ილოცეთ, ილოცეთ და ილოცეთ. შემდეგი წუხარები